Коалиция медиа адвокатирებისთვის კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას მასკერის შესახებ კანონის ინტერპრეტირებაში ადანაშაულებს და მოუწოდებს დაარეგულიროს მაუწყებლებსა და საკაბელო კომპანიებს შორის ურთიერთობა და არაპირიქით ხელი შეუშალოს ამ პროცესს. Коалиციის წარმომადგენელმა ლევან დოლიძემ განაცხადა, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ დაარღვია კანონით დაგისრებული ვალდებულება და დადგენილ ვადებში არ გამოაქვეყნა ინფორმაცია იმ მაუწყებლებსა და მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირების შესახებ, რომელთა მიმართაც დებულებები ვრცელდება. Коалиციის განმარტებით სწორედ ამან გამოიწვია процессис картулеба коалиция медиис адвокатиრებისთვის მოუწოდებს მარეგულირებელ კომისიას თავი შეიკავოს კანონის არასწორი ინტერპრეტაციისგან და გადადგას კმედი თინაბიჯები რაც ხელშეუწყობს აღნიშნული კანონის ეფექტურად აღსრულებას წინააღმდეგ შემთხვევაში როგორც კოალიციის წარმომადგენლები ამბობენ მასკერის პრინციპის შესრულება მინიმუმ 2 კვირით დაგვიანდება რაც ისედაც შეზღუდულ ორთვიან ვადას კიდევ უფრო შეამცირებს ის რომ დრო დაიკარგოს ამის საფრთხეები პირველ რიგში შექმნა კომისია, ვინაიდან კანონი ამოქმედა 16 ივლისს შესაბამისად გამოქვეყნებისთანავე კანონში ერთმნიშვნელოვნად წერია რომ მაქსიმუმ ერთი კვირის ვადაში კომისიას უნდა გამოექვეყნებინა ინფორმაცია საკაბელო ოპერატორებისა და სატელევიზიო მაუწყებლობის შესახებ. ეს არის პირველი ფაქტი, რამაც გამოიწვია კანონის ეფექტურად ამოქმედების გადადება. კაცრად უნდა გაემიჯნოს უფლებები და მოვალეობები და როგორც ლევანმა ისაუბრა, ცალსახაა საკაბელო ოპერატორის ვალდებულება, რომ სიგნალი ყველა ტელევიზიის მიაწოდოს მაყურებელს. ამიტომ ზუსტად აქედან გამომდინარე, რომ ეს არის ხანმოკლე მოქმედების დოკუმენტი და მასკერი ძალიან მცირე პერიოდზე ვრცელდება, ჩავთვალეთ, რომ მხარეებს არ აქვთ იმის დრო, რომ მოლაპარაკებები აწარმოონ და ასე შემდეგ და მხარეების კვეთრად გაიმიჯნა მხარეების ურთიერთვალდებულებები და სამწუხაროდ საკაბელო ოპერატორებისთვის ასე გადაწყდა, რომ მათ უნდა მიაწოდონ სიგნალი ეს მათი ვალდებულება. ეს არის პოლიტიკა, როგორც ჩანს, რომ პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ჩხიგენით დიდი ზიანი მიაყენონ ამ პროცესს. ხან გამოიგონეს წერილი, ხან მერე დაზღვეული, მერე გამოიგონეს სიგნალის მიტანა, მერე კიდე რაღაცები გამოიგონეს, მოკლედ და რაც თავારે იგონებენ იმასაც კანონში არ წერია და ამის უფლება მათ არ აქვს. ჩვენ არ უნდა მისცეთ მას საშუალება ასეთი პატარ-პატარა ეშმაკობებით შეუშალონ პროცესს ხელი.